ბრიტანეთის საელჩო ლონდონის ოლიმპიადის ვებ-გვერდზე დაშვებულ შეცდომას ეხმაურება ნაწყვეტი განცხადებიდან. ჩვენ გვესმის ქართული მხარის უკმაყოფილება, რომელიც ლონდონის ოლიმპიადის ვებ-საიტზე განთავსებულმა ინფორმაციამ გამოიწვია. ყველა სპორტსმენი, რომელიც რუსეთის სახელით ასპარეზობს და ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში დაიბადა, ვებ-გვერდზე რუსეთში დაბადებულთა სიაში მოხვდა. დიდი ბრიტანეთის მთავრობამ საკითხი ლონდონის ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტს უკვე გააცნო, რომელიც აღნიშნულ საიტზე მუშაობს. დიდი ბრიტანეთი ისევ უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და საკითხის სწრაფად მოგვარების იმედს გამოთქვამს. ნათქვამია საელჩოს განცხადებაში. ფაქტს ასევე ეხმაურებიან საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტშიც, რომელმაც ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტს ვებ-გვერდზე განთავსებული ინფორმაციის შეცვლა უკვე მოსთხოვა. შეგახსენებთ, რომ ლონდონის ოლიმპიადის ვებ-გვერდზე რუსეთის სახელით მოასპარეზე სპორტსმენებს, მაგალითად გუდაუთიდან ან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთიდან, დაბადების ადგილად შემდეგი აქვთ მიწერილი: გუდაუთა-რუსეთი ან სამხრეთ ოსეთი რუსეთი. ჩვენ უკვე გავაგზავნეთ საპროტესტო წერილი, თან ჩვენ დღეს მიფრინავთ და უკვე ხვალდილიდან ყველანი ჩავერთვებით. საფუძველი მათი ამ მისი საიძე დადების არის პასპორტები, რომელიც მათ წარადგინეს. ეს არის რუსეთის პასპორტები, ისინი მოქალაქეები არიან რუსეთით და იმ რუსეთის პასპორტებში უწერიათ ეს. თუმცა ჩვენ კიდე ერთხმავთ, რომ ეს რა თქმა უნდა აღმაშფოთებელია და არ შეიძლება გუდაუთა და ცხინვალი იყოს რუსეთის, ისე საქართველოს ნაწილი.